დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ექსპონატს ქუთაისის სახელმწიფო ისტორიული მუზეუმიდან. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული პალიასტომის ღვთისმშობლის ხატი, რომელიც გამოირჩევა როგორც ხატრული ღირებულებით, ასევე თავისი ზომებით. მსგავსი სიდიდის ხატები ძალიან ცოტაა ქართულ ჭედურ ხელოვნებაში. ეს ხატი, ისევე როგორც ბევრი სხვა რელიგიური ხელოვნების ნიმუში, საბჭოთა ეპოქაში 1923 წელს მოხვდა მუზეუმში ქუთაისის საკათედრო ტაძრიდან. მეცნიერთა უმრავლესობა თვლის, რომ სახელწოდება პალიასტომის ხატის მოდის ლეგენდიდან და ის დაკავშირებულია გამოცხადებასთან იმ დიდი წყალდიდობის წინ, რომელიც პალიასტომის ტბის გარშემო მოხდა. თვითონ ხატი შექმნილია გელათის სახელოსნოში. პალიასტომის ღვთისმშობლის ხატი გამოირჩევა დიდი ზომით, დაახლოებით მეტრი 30 სანტიმეტრი, თითქმის 1 მეტრს. იგი შესრულებულია შერეული ტექნიკით და მასზე დახატულია ოდიგიტრიის ტიპის ღვთისმშობელი, რომელიც ცნობილ ივერიის ღვთისმშობლის ხატის იკონოგრაფიულ სქემას იმეორებს. ხატრობის დიდი ნაწილი დაფარულია მოოქროლი ვერცხლისგან ნაჭედი პერანგით, ისე რომ ღიადაა დარჩენილი მხოლოდ სახეები. ხატის ზედა კუთხეებში მოცემულია მედალიონებში ჩაწერილი ანგელოზები ღვთისმშობლისადმი თაყვანისცემის პოზით. ჭედურ ბერაკს, ღვთისმშობლის გვირგვინს და ანგელოზთა გამოსახულებას ამკობს 123 ფერადი თვალი და მარგალიტი. ხატს აქვს ორი წყვილი შენაწერი ოქროს საღვარი. ხატის ჩარჩოს გვერდითა ნაწილებზე თაღებ ქვეშ მდგარი მოციქულები არიან წარმოდგენილი. ხოლო ზემოთ და ქვემოთ მოთავსებულია ვედრება და წმინდანთა ნახევარ ფიგურული გამოსახულებები. ქვემოთ კი მედალიონებში ჩაწერილ წმინდანთა ფონზე საქტიტორო წარწერაა განაწილებული. ვკითხულობთ, რომ ქუთათელ მთავარეპისკოპოს ბასილ ჩხეტიძეს შეუცვლია ხატის დაძველებული პერანგი და რომ ეს სამუშაო განხორციელებულა მონაზონ რაფიელის ხელით. ამასთან ტექსტში იმერეთის მეფე გიორგი მეორეცაა ნახსენები. აღსანიშნავია, რომ ეს სამუშაო ბერი ოქროჭედლის მიერ ძალიან მაღალ პროფესიულ დონეზეა შესრულებული. ბასილ ჩხედიტის სახელი დაფიქსირებულია ათონის ივერთა მონასტრისთვის მიძღვნილ სიგელში, რომელიც თარიღდება 1562 წლით. ასე რომ ხატი მე-16 საუკუნის მეორე ნახევარშია მოჭედილი. ყველა დიდი ისტორიული მოვლენა შუა საუკუნეების დასავლეთ საქართველოში აისახებოდა ბაგრატის ტაძარს. ბაგრატის ტაძარი არაერთხელ იყო დანგრეული, მაგრამ ყოველთვის აღსდგა. აღსდგა დღესაც და დღესაც ბაგრატის ტაძარი წარმოადგენს ქუთაისის ერთ-ერთ მთავარ სიმბოლოს. ბაგრატის ტაძრის მიმდებარე ტერიტორია ძალიან მნიშვნელოვანია არქეოლოგიით. 80-იან წლებში აქ ფართო მასშტაბიანი კვლევები დაიწყო, რომელშიც მთელი ქუთაისი მონაწილეობდა. ეს გახლავთ დიდი სახალხო არქეოლოგიური მოძრაობა. არქეოლოგიურმა აღმოჩენებმა აჩვენა, რომ არგონავტების ნიჩი, ხსენებული ქალაქი აია, შესაძლოა სწორედ ამ მიდამოებში იყო განლაგებული.